British Airways-მა საქართველოში პირდაპირი ავიამიმოსვლა დაიწყო, ქვეყანაში შემოდის EasyJet-იც. პრემიერ-მინისტრის შეფასებით ავიაკომპანიების შემოსვლა ხელს შეუწყობს მობილობის კიდევ უფრო მეტად გაზრდას, ასევე ტურიზმის განვითარებას. ბრიტანული ავიაკომპანიები British Airways-ი და EasyJet-ი შემოდიან საქართველოში, უკვე იწყება ფრენები, ერთწლიანი ინტენსიური მოლაპარაკეები უწყოდა წინ ამ შედეგის მიღწევას. უკვე დაიწყო ლონდონი-თბილისი, ლონდონის პირდაპირი ფრენები, რომელიც შესრულდება კვირაში 4 სიხშირით British Airways-ის მიერ. ეს რა თქმა უნდა ასევე ტრანზიტულ ფრენებსაც გაადვილებს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასევე დღეიდან კიდევ ერთი ბრიტანული კომპანია EasyJet-ი შეასრულებს ფრენებს ლონდონიდან, მილანიდან და ჟენევიდან კვირაში ორ-ორი სიხშირით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს მობილობის კიდევ უფრო მეტად გაზრდას და ტურიზმის კიდევ უფრო მეტად განვითარებას ჩვენს ქვეყანაში.